გაჩანაგებული მოსახლეობა, რომელსაც ჰქონდა თავის დროზე გაკეთებული ექსპერტიზა, ჩვენი ზარალისა, უნდა დაეფარა მთავრობას, მაგრამ პირადად ვადებ ხელს ქალბატონ დარეჯან გაბედავას, რომელმაც 2007 წელს გააკეთა ისე, რომ გამიჯნა ქონება სახლისგან, მარტო სახლის ზარალი ამოწურა ისის ნახევარ მოსახლეობაზე და ქონება დატოვა ისე. Ჩვენ გაგვაჩნია ამისი ყველანაირი დოკუმენტაცია, რომელიც ამტკიცებს იმ სახლთან ერთად ის ქონებას ჩემი იყო და რომ მეკუთვნოდა და რომ იყო დაზარალების აქტი გაკეთებული, რომ უნდა ენაზღაურებინათ სახლიც და ქონებაც. და დღემდე არის ეს აუნაზღაურებელი. რამდენი წელიწადია ვითხოვთ ამას, მაგრამ დღემდე არის ჩვენი სატკივარი ისე დატოვებული და ეხლა ჩვენ ერთი წელია არ დარჩენილა არც ერთი ინსტანცია, სადაც არ არის ჩვენი განცხადებები. ყველგან არის ვითხოვთ რომ როგორმე დაგვეხმარონ ეს ანაზღაურება რომ მიგვეღო, მაგრამ დღემდე არის უარყოფი და ჩვენი საქმე ისე დარჩენილი და ამიტომ არ ჭირდება სოფლის მოსახლეობა, იმიტომ არის აქ შეგდობილი, რომ არანაირი არჩევნები არ ჩატარდება ამ სოფელში. ეხლა თქვენი თანდასწრებით ჩამოიხსნება ის საარჩევნო გახსნილი რო არის, რაც აწერია, იქ ჩამოიხსნება, დაიდება, დაიკეტება ის ოთახი და აღარ ჩატარდება არჩევნები. ეს არის სოფლის მოთხოვნა. ანაზღაურება მსხოვილია, მაგრამ ვინ მოგწევი? არავინ არაა ჩვენი პასუხის გამცემი. თუ არ აგინაზღაურებენ, რა ზომებს მიმართავ? აზომებ და მიმართავ. არის არჩევა და არჩევა დაგრევილია ჩემი სახელი. ეს აწერი მიზანი, მე არ ამერე. თუ არაცეთი თავრობა არ მოხდება. რა ზრია, ვერ გავიგე. ვირჩევ ყოველ იმას მეხუთე წელს მთავრობას არავინ არ გვაქვს ხურადობა. ეს ომის დაზარალებულები ითხოვენ მიხედვას, კომპენსაციას, ეს ადრინდელია ხო 20 წლის წინანდელი რამეა. ხო და იცის ეს გამგეობა კურზე არის, უთხრეს რომ შევაწუხებ ჩვენ ყველა ინსტანციას გავაგებიათ. საქმე ასეთია. ამის გარკვევას ხოულობ და ინფრასტრუქტურული ქსები სამ ოთხეში დაიწყება. ასე გამგებელმა ასე გვაცნობა თუნდაც ისიც რომ სამ ოთხეში ეს ხურჭა კოკე ხურჭის ქსის რეაბილიტაცია, ეს არის მილიონ ნახევრი გაკეთდება ეგ და დაიწყება ოთხეში. როდესაც კომპენსაციაზეა საუბარი, ჩვენ კიდევ ერთხელ ვმეორებთ, მიმდინარე წელს ცენტრალურ ხელისუფლებას წარუდგენთ ამ ყველაფერს, თქვენ ამას ითხოვთ, დეტალურად იქნება ეს ყველაფერი შესწავლილი და თანხას უკვე მომავალი წლის გაზაფხულისთვის უნდა მიიღოთ. ეს არის პროცესი. ეხლა ეს გზას დღეს რო კეთდება, უკვე გამოცხადებულიც იყო და გამარჯვებულიც არის და ამ დღეებში ბატონო მიმდინარე წელს ამ სოფელში კოქში და ხურჩის უბანში მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, გზების რეაბილიტაცია, რომელიც ღირებულება გახლავთ 1.400.000 ლარი. მოსახლეობა მას დიდი ხანია ითხოვს, თუმცა სათანადო ყურადღება არ ექცეოდა წინახერისულების მხრიდან. გარდა ამისა გარემონტდება საბავშვო ბაღი, სანიაღურე არხების რეაბილიტაცია იგეგმება და ასევე სხვადასხვა პროექტების განხორციელება, მათ შორის გარეგანათება და მეორე მნიშვნელოვანი მოთხოვნა, რაც მოსახლეობას აქვს, ეს არის ჯერ კიდევ 90-იან წლებში მიყენებული ზარალი ომის შედეგად. ეს არის, აქ არის საუბარი რამოდენიმე ასეულ ათას ლარზე. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ამ საკითხთან დაკავშირებით ცენტრალურ ხელისუფლებასთან და უკვე მიმდინარე წელს, როდესაც უკვე დაიგეგმება ბიუჯეტი, აუცილებლად იქნება გათვალისწინებული ამ ხალხის მოთხოვნა და აუცილებლად მიიღებენ კომპენსაციებს.